Полудгеевис განმავლობაში რამდენიმე ქართული საინფორმაციო სააგენტო კიბერშეტევის ობიექტი გახდა. Ზუსტად ორ დღეში ეჭვმიტანილი დაკავებულია. დრონიჯისა და პრესაჯის ჰაკერული თავდასხმის განხორციელებისთვის 19 წლის ლევან დარჯანია დააპატიმრეს. Რა ეტაპზეა ამ დროისთვის სხვა ვებგვერდზე განხორციელებული კიბერშეტევების ფაქტების ძიება უცნობია. Სხვადასხვა საინფორმაციო სააგენტოები ჰაკერული შეტევის ობიექტები არაერთხელ განხდარან, თუმცა სააგენტოების რედაქტორები მსგავსი ფაქტების გამოძიებას ვერ იხსენებენ. Дронеджи, пресаджи, аэропорты РЖ да интернетджи, отхиве саинформацио вебгоди хакерули тавдасхмис объекти, поло эрти квирис гармалобаши гахта. Кибер тавдасхмидан зустат ордгэши шинаган сакмета саминистром эчмитанили даакава, томца гахснили ямхоло дронеджиса да пресаджизе шетевис пактаби. Раэтабзе ам дроистуи схва вебгордебзе тавдасхмис пактабис камоцзиеба уцнобия. Ам темазе шекит хвастгэ шинаган сакмета саминистроши ару пасухэс. Саминистром холод мокле ганцхадебис кавцелеби чему и паргла. Чатаребули оперативу самзебро гонизиебис шедегат полициис мир дакавебули 1993 წელს დაბადებული ლევან დარჯანია, რომელსაც ბრალი ედება კომპიუტერული პროგრამის უკანონო დამზადებასა და გავრცელებაში. Вебгорд аэропортиорзе хакерули шетева дронеджиса да пресаджизе тавдасхмебамде рандомиме дгит адре мохта. Блогерма Нино Челидзем полициаши ганацхади датова мистуис цнобилия мхолод ром сакмезе ძიება ამ დრომდე მიმდინარეობს. Მივედი პოლიციაში, დავწერე განცხადება და როგორც ვიცი, გამოძიება დაწყებული არის. Ისე გამომდინარე, რომ რეალურად მაინტერესებს რა მოხდა. ვიღაცამ რატო დახაკა ჩემი ბლოგი. მაგიტომ მივმართე, რომ თავად ესეთი ჩაერთონ ის რაღაც კომპეტენტური ხალხი, ვინც იცის ეს საქმე. კიბერშეტევების ობიექტი რამდენჯერმე გახდა საინფორმაციო სააგენტო ინტერპრეს ნიუსიც, თუმცა სააგენტოს რედაქტორი ბაია ცანავა ვერ იხსენებს ვერცერთ შემთხვევაში, რომელიც პოლიციამ გამოიძია. Ჩვენ ვაკეთებდით ამის საუბაზე საჯარო განცხადებებს, რომ ვიყავით კიბერშეტევის, ასე თქვა, მსხვერპლი. Თუმცა მე ვერ ვიხსენებ, რომ გამოვლენა მოხდა ამ ფაქტის თუ საიდან და როგორ იყო ეს შეტევა. Ყველა ვებგვერდი, რომელზეც ბოლო დროს კიბერშეტევა განხორციელდა, ამ დროისთვის ჩვეულ რეჟიმში მუშაობს. Дронеджиса და პრესაჯიზე კიბერშეტევის ბრალდებით დაკავებულ 19 წლის ლევან დარჯანიას ამჟამად არსებული კანონმდებლობით შესაძლოა სამ წლამდე პატიმრობა ჯარიმა ან გამოსასწორებელი სამუშაოების შესრულება დაეკისროს.